ძალებად ერთი მიზეზი რომ გავართილოთ ეს უნამუსო მონოპოლის დენიგზა არის არა დაპირისპირების არა ჩვენი გზა არის კონკურენციის ჩვენ ვიტყობთ თავისი ერთ ნაიპიროებში ჩავდგეთ ისინი ჩვენ ის იშოვოს იმანად იშოვოს ჩვენ ცდილობენ საკონტეინერო გადაზიდვების ბიზნესში მოთამაშე ყველაზე მთავარ სუბიექტებს გულისხმობ საზღვაო ლოჯისტიკურ კომპანიებს იძულების წესით კონტეინერების მომსახურების ოპერაციები აწარმოებიონ უშუალოდ მათივე კუთვნილ ICT-ს ტერმინალში 19 მოქმედი ტერმინალი რჩება ამ მონოპოლისტური საქმიანობის შედეგად საერთოდ ყველანაირი სამუშაოს გარეშე მე უჩვენ მათო ეს ხალხი ხელმეორედ კუჩაში არ გამოიყვანა წინააღმდეგ შემთხვევაში დადგება მათი პასუხების გეუბნების საკითხი. მე ვიარი სამეგრელო თავაჭერი, მაგრამ ყველა ლაბარაკი რომ წის ბოჭი, ერთად უნდა დადგეს თელი ბოდი, თელი სამეგრელო და ის დასაქმებულები, ვინც ხარ დასაქმებული ამ ტერმინალებში. არ უნდა მივცეს საშუალება. დანიელი იქნება უნგრელი თუ ამერიკელი, მნიშვნელობა არ აქვს ჩვენთვის. მონოპოლიას არ უნდა მივცეს საშუალება. არ უნდა მივცეს ჩვენ უმუშევრობას საშუალება. ჩვენ უნდა ვიყოთ ერთად და ჩვენ უნდა ვთქვა ჩვენი სიტყვა. ეს იყო გამომხელებელი აქცია. დასაქმებულები რომლებიც არიან 16 საქართველოს სახელმწიფო ტერმინალში მომუშავეები 27 დღეა საყოველთაო გაფიცვა ხუთში ჩვენ ბოლომდე მოგავშირეთ გვერდში დაუდგებით იმიტომ რომ ჩვენ ვერავიდან 5000 ადამიანის მუშაობა